Gabriel. Tamrumde man zalzit საინტერესო შემოქმედებითი გზა განვლო. Ჯერ იყო თეატრალური ინსტიტუტი და შესანიშნავი პედაგოგები, დოდო ალექსიძე და გიორგი ტოვსტონოგლოვი. Შემდეგ რუსთაველის თეატრი, ბრწყინვალე რეპერტუარი და ტიტანი პარტნიორები, აკაკი ხორავა და აკაკი ვასაძე. ქალბატონმა მედიამ კინოშიც არაერთი საინტერესო სახე შექმნა. ჩემ კინოში მოღვაწეობის პერიოდში არ მქონია მე საკონკურსო განწყობილება. ყოველთვის დავიზახებდეთ როლზე და იმ როლზე დამტკიცებული ვიყავი. რეჟისორ ლეო ესაკიას ფილმებში იგი გარდასახვის ორიგინალური ხერხებითა და აქტიორული ოსტატობით აღწევდა წარმატებას, რამაც ხალხის სიყვარული და პატივისცემა მოუტანა. ინსტიტუტში იყო, რა თქმა უნდა, სტანისლავსკის მეთოდით მუშაობა. იმას ვიყენებდი მე პირადად ჩემი როლის შესაქმნელად, ვიყენებდი ინსტიტუტის გამოცდილებას, ვიყენებდი კინოშიც. პროფესიულ სცენაზე მიღებული გამოცდილება ქალბატონ მედიას ძალიან დაეხმარა ფილმებში გადაღებების დროს. რეჟისორმა ესაკიამ თავიდანვე განსაზღვრა მსახიობის აქტიორული პოტენციალი და ბაშია ჩუქში მელანოს როლზე მიიწვია. მელანომ წარმატება მოუტანა, შემდეგ ნინო ითამაშა, ნინოს კი თამრომ მოჰყვა. მე უდიდესი მსახიობისაგან, რუსი მსახიობისაგან მაქვს მიღებული ძალიან დიდი შეფასება დრამატულ როლებში. მაგრამ ისიც თქვა, რომ ამ როლებს, დრამატულ როლებს გაუფრთხილდითო, ნუ დატვირთავთ ამითიო. ბევრ როლზე უარი თქვა იმის გამო, რომ რუსთაველის თეატრში მაშინ სამხედრო დისციპლინა იყო გამეფებული. თან დატვირთული შემოქმედებითი გრაფიკიც არაძლევდა კინოში წასვლის საშუალებას. უნდა თეატრს დამორჩილებოდა ყველაფერი. გადაღება იყო, ამიტომ მე ზოგჯერ სპექტაკლს მერე მიწევდა გადაღება. ალბათ გახსოვთ გლახის ნაამბობში შეურაცხყოფილი თამრო დინარისკენ რომ მიირბის თავის დასახრჩობად. ამ ეპიზოდს რომ იღებდნენ ქალბატონ მედიას ფეხზე, სერიოზული ტრავმა მიუღია. იქ მართლა ისე მოვბოდი, რომ ესაკი ეკიოდა, რომ კისერი არ მოიტეხო, მაგრამ ფეხი გადამიბრუნდა და გინაღამ. გასიებული ფეხით მომწია ცოტა, ასე ვთქვათ, დინჯად გავლა. თავისთავზე ყოველდღიურმა მუშაობამ ქალბატონ მედიას საშუალება მისცა შეექმნა კინო პერსონაჟების მრავალფეროვანი გალერეა. მე ხელიდან ხელში გადავდიოდი კარგი გაგებით, რა თქმა უნდა. აი ასეთი საინტერესო მოგონებებით ცხოვრობს ქალბატონი მედია ჩახავა და ღმერთს მადლობას წირავს ხანგრძლივი შემოქმედებითი ბრწყინვალებისთვის.